აქვს თუ არა შინაგან საქმეთა მინისტრს საარჩევნო კამპანიაში ჩართვის უფლება. პოლიტ ტექნოლოგიების კვლევის ცენტრში აცხადებენ, რომ პოლიციელის და მით უმეტეს მინისტრის წინასაარჩევნო აგიტაციის პროცესში ჩართვა დაუშვებელია. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში კი ამბობენ, რომ ვანო მერაბიშვილს ამის უფლებას საქართველოს კანონმდებლობა აძლევს, თუმცა თვლიან, რომ მინისტრს პარტიული საქმიანობის უფლება არ უნდა ჰქონდეს. მერაბიშვილი დღეს ექიმებს შეხვდა. მასწავლებლების შემდეგ შინაგან საქმეთა მინისტრი ექიმებს შეხვდა და ჯანდაცვის სფეროში განხორციელებული რეფორმები მთავრობის სხვა წევრებთან ერთად გააცნო. ვანო მერაბიშვილმა სხვა შეხვედრების მსგავსად რესტორანი მონოპოლიც უკომენტაროდ დატოვა. საარჩევნო პოლიტექნოლოგიების კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი ამბობს, რომ პოლიციის თანამშრომლებს პარტიის წევრობისა და საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობის უფლება არ აქვთ. კანონში პოლიციის შესახებ იქნებოდა სპეციალური დათქმა, სადაც დაუშვათ არის აკრძალვა დაწერილი, რომ პოლიციის თანამშრომლებს ეგზავნება დაუშვათ პარტიული საქმიანობა, იქვე იქნებოდა მიწერილი გარდა შინაგან საქმეთა მინისტრისა. შინაგან საქმეთა მინისტრი არის მინისტრი, ეს არის პოლიტიკური ფიგურა საქართველოს კანონმდებლობით, რომელიც აქვს სრული უფლება მიიღოს მონაწილეობა საარჩევნო პროცესში. უმრავლესობაში ამბობენ, რომ მინისტრს საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობის უფლებას მოქმედი კანონმდებლობა აძლევს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტის თქმით კი ეს უფლება მხოლოდ წინასაარჩევნო პერიოდს ეხება. შინაგან საქმეთა მინისტრი წარმოადგენს ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ძალოვანი სტრუქტურის პირველ პირს. აქედან გამომდინარე შეიძლება ვიფიქროთ, რომ ის წინასაარჩევნო კამპანიაში არ უნდა იყოს ჩართული. მაგრამ ჩვენი კანონმდებლობა, საარჩევნო კოდექსი წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში მას, როგორც სხვა პოლიტიკურ თანამდებობის პირებს, ამის უფლებას აძლევს. კონსტიტუციონალისტი მინდია უგრეხელიძე მიიჩნევს, რომ შინაგან საქმეთა მინისტრის წინასაარჩევნო კამპანიაში მონაწილეობით სამართლიანი არჩევნების პრინციპი ირღვევა. მინისტრებსა და ძალიან მაღალი და ძლევამოსილი უწყებების წარმოადგენლებს მიეცათ ასეთი უფლება, რა თქმა უნდა, ეს უპირატესობას ანიჭებს მათ. მინისტრების პარტიულ საქმიანობაში მონაწილეობის მხრივ ევროპის ქვეყნებში სხვადასხვა პრაქტიკაა. მინდია უგრეხელიძის თქმით, იმ შემთხვევაში, თუ კი თანამდებობის წევრი რომელიმე პარტიის წარმომადგენელია, მას გარკვეული უფლებები აუცილებლად ეზღუდება.